არის, მაგრამ არ დაგავიწყოთ ერთი რამ, ჩვენ გადავდივართ საპარლამენტო მართლობაში. ყველა მნიშვნელოვანი პრემიერი ამის პარტიის კოორდინირებას აკეთებს, მაგრამ თავრობა თავიდან უნდა თავის პასუხზე უნდა თუ გადადგა პრემიერი. გადადგება თავი. სამი პრემიერის შემჩნეული საუბარი აი პარლამენტი ახსენებს. პარლამენტი რაღაც შეიძლება რო კოალიციებს შეიძლება ჩვენს სოციალობა კონტროლს ამ ნაციონალური შეიძლება მოლოდება შეარჩიო. ცეთრარი ძალება გამართლა. ისედან მარკოს არის თუ გამოდროს დაუბრუნდება ფაქტში. და ეს ის ის რაც არის ეს ის რაც არის.